სატელიტურ ანტენებს ისევ აყადაღებენ. პროკურატურა სასამართლოს ამჯერად იმ თეფშების დაყადაღებას სთხოვს, რომლებიც ტელე-კომპანია მაესტრომ შეიძინა. მთავარი პროკურატურის განცხადებით ანტენები ივანიშვილთან დაკავშირებული კომპანია ელიტა-ბურჯის დავალებით არის შეძენილი და მათ იმავე სქემით გამოიყენებენ, როგორც გლობალ-კონტაქტ-კონსალტინგის შემთხვევაში მოხდა. მაესტრო ყველა ოჯახში ამ აქციის ფარგლებში ტელევიზიის ხელმძღვანელობას ანტენები მოსახლეობისთვის შეღავათიან ფასში უნდა დაერიგებინა. ეს გადაწყვეტილება ტელევიზიამ მას შემდეგ მიიღო, რაც სამართალდამცავებმა გლობალის მიერ შეძენილი ასეულობით სატელიტური თეფში დააყადაღა.